გასულ წლებში დაარქივებული საზოგადოების სხვადასხვა სფეროს წარმომადგენლის პირადი ცხოვრების ამსახველი 54 დისკი შინაგან საქმეთა სამინისტროს გადაწყვეტილებით კვირას საჯაროდ განადგურდება. სამინისტროსა და პროკურატურის ამ გადაწყვეტილების შესახებ დღეს ფარულ ჩანაწერებთან დაკავშირებით შექმნილი კომისიის ხდომის დასრულების შემდეგ გახდა ცნობილი. პირადი ცხოვრების ამსახველი ჩანაწერების გარდა ოფიციალურმა უწყებებმა დღეს სახალხო დამცველს და არასამთავრობო ორგანიზაციებს განუცხადეს, რომ წინა ხელისუფლების პერიოდში პოლიტიკური პარტიების სამთავრობო ორგანიზაციების, ასევე ჟურნალისტებისა და სასულიერო პირების საუბრების ამსახველი ვიდეო და აუდიო ჩანაწერებიც კეთდებოდა. კვირას განადგურდება ყველა ის პირადი ცხოვრების ამსახველი ვიდეო მასალა, რომელიც უკანონოდ იყო მოპოვებული. რაც შეეხება სხვა მასალებს, ან ლაქარის საუბარი ასევე სხვა მასალებზე, რომელთან დაკავშირებითაც კომისია დამატებით მსჯელობს, გამოძიება ამ საქმეზე მიმდინარეობს და შემდეგ უკვე გადაწყდება მომავალ კვირაში დანარჩენი საქმეების ბედი. ეს პირები არიან იმ ინფორმაციის საფუძველზე, რომელიც არ მოგვედგინა, არიან როგორც პოლიტიკოსები, ასევე მედიის წარმომადგენლები, არიან სასულიერო პირები და ძალიან ბევრი საზოგადო მოღვაწე. 12000-ზე მეტი ფაილი არსებობს, რომელიც ბოლო წლების განმავლობაში მოხდა, ასე ვთქვათ, შექმნა და ჩაწერა უკანონოდ სხვადასხვა სტრუქტურების მხრიდან. გადაღებული არის პოლიტიკური პარტიების ოფისებში რა ხდებოდა, რა საუბრობდნენ, არის გადაღებული პოლიტიკური პარტიის ლიდერების საუბრები, როგორც ვიდეო, ისე აუდიო ჩანაწერები, გადაღებული არის სასულიერო პირის რაღაცა საუბრები. პირადი ცხოვრების ამსახველი ფარული ჩანაწერების განადგურების შემდეგ სპეციალური კომისიის წევრები იმ ჩანაწერების განადგურების საკითხზეც იმსჯელებენ, რომელიც საზოგადოების სხვადასხვა სფეროს წარმომადგენლების საუბრებს ეხება. ამ საკითხზე კომისიის წევრთა აზრი განსხვავებულია. ნაწილი ითხოვს ადამიანის უფლებების შელახვის გამო ეს მასალების განადგურდეს, ხოლო მეორე მოსაზრებაა, რომ ამ მასალებზე გამოძიება დაიწყოს, რადგან პოლიტიკური ოპონენტების ფარული მიყურადება პოლიტიკური გადაწყვეტილება იყო. ერთი ოპერის და ორი ოპერის გაკეთებული არ არის. ეს იყო მთლიანად ნება მთელი ხელისუფლების, იმდროინდელი ხელისუფლების, რომელიც ასეთი ტიპით ახორციელებდა მართვას. და ამიტომაც მე ჩემს პოზიციაზე ვრჩები, კარგი დაუშვათ საზოგადოების აზრი გათვალისწინებულია იმ ნაწილში, რომ პირადი ცხოვრების ამსახველი მასალები განადგურდეს, მაგრამ პოლიტიკურ პარტიებში რო თვალთვალ საწარმოებდნენ, ის რატო უნდა განადგურდეს, არ მესმის და ვფიქრობ, რომ ამაზე საერთოდ უნდა დადგეს პასუხისგებლობა და დაიწყოს ძი. ასეთი ტიპის კომპრომატებს აგროვებდნენ იმ ხალხზე, ვისაც შეუძლია დაუშვათ რაღაც პოლიტიკურ პროცესებში მონაწილეობა მიიღოს, ან აყალიბებს საზოგადოებრივ არს. მასალას არ გავცნობივარ დოკუმენტურად, მაგრამ იმ ნუსხაში რაც არის, საკუთარ თანაგუნდელებსაც უყურებენ. ეს მასალა იქნება ძალიან მნიშვნელოვანი გამოძიებისთვის, რადგანაც ამ შემთხვევაში ჩვენ საუბრობთ იმაზე, რომ აქ იყო რაღაც პოლიტიკური დაკვეთა იმისთვის, რომ გარკვეული ინფორმაცია შეგროვებულიყო პოლიტიკურ ოპონენტებზე. შესაბამისად, ამ საკითხთან დაკავშირებით მნიშვნელოვანია, რომ გამოძიება დაიწყოს და ეს მასალები შესაძლებელია გამოყენებული იქნას გამოძიება. ყოფილი ხელისუფლება შინაგან საქმეთა სამინისტროში არსებული პირადი ცხოვრების სამსახველი ჩანაწერების განადგურების მომხრეა, თუმცა ისინი აცხადებენ, რომ ამ მასალებს მართველი გუნდი ოპონენტების მიმართ იყენებს. ამის მაგალითად ყოფილმა პროკურორმა დავით საყვარელიძემ გუშინ გავრცელებული მასალა დაასახელა, როდესაც შინაგან საქმეთა სამინისტრო ცნობით დიდი რაოდენობით იარაღთან ერთად ნაპოვნი იქნა სხვადასხვა პირის პირადი ცხოვრების სამსახველი მასალებიც. საუბარია, რომ 8 თვის განმავლობაში ამ ჩანაწერებს განადგურებდნენ მას შემდეგ, რაც გასკდა, ასე ვთქვათ, სკანდალი შინაგან საქმეთა სამინისტროში, რომელიც უკავშირდებოდა ბატონი ღარიბაშვილის მოადგილეს ხვედელიძეს. ამის შემდეგ ისინი იძულებულები გახდნენ, რომ მიეცათ საზოგადოებისთვის პირობა, რომ ეს კადრები განადგურდებოდა, თუმცა ეს გზა სამალავებში მათი ჩაყრის გზა არის ერთ-ერთი მეთოდი პარალელურად რიტორიკისა, რომელიც განადგურებას უკავშირდება, რომ ეს კადრები დატრიალდეს, გამოყენებული იქნა საკუთარი პოლიტიკური ოპონენტების წინააღმდეგ და სხვა ბინძური მეთოდებით გააგრძელონ ბრძოლა ნაციონალური მოძრაობის წინააღმდეგ. იმ პირებს, რომლებიც 2012 წლის 31 დეკემბრამდე უკანონო დახდენდნენ კონკრეტული პირების მიყურადებას და მათზე ვიდეო მასალების გადაღებას, პარლამენტის გადაწყვეტილებით ამნისტია შეეხებათ. სისხლის სამართლის კოდექსის 152 და 159 მუხლების დამრღვევი პირების ამნისტირებაზე კანონპროექტი პარლამენტში უკვე ინიცირებულია. პროექტის თანახმად სამართლებრივი დევნა არ დაიწყება იმ პირებზე, რომლებიც კანონის ამოქმედებიდან ერთი თვის ვადაში უკანონოდ მოპოვებულ მასალებს საგამოძიებო უწყებაში ჩააბარებენ.
ამნისტია არის ხოლმე და ხოლმე ერთი ნაბიჯი ამ პრობლემის მოგვარების. თავარი არის რომ ჩვენმა სამართალდამცავმა ორგანოებმა გაატარონ ეფექტური, სწრაფი და მკაცრი ღონისძიებები თითოეული ასეთი გამოვლინების შემთხვევაში და ასეთი პირების მიმართ მკაცრი საჯელები. ყოფილი მართველი გუნდი პირადი ცხოვრების ამსახველი მასალების განადგურების გარდა ითხოვს ამ მასალების გადამღები და გამავრცელებელი პირები უმკაცრესად დაისაჯონ. კონკრეტული ადგილი თუ სად მოხდება შინაგან საქმეთა სამინისტროს მიერ პირადი ცხოვრების ამსახველი მასალების განადგურება ამ ეტაპზე უცნობია. 54 კომპაქტ დისკი სპეციალური ტექნიკით ჟურნალისტების თანდასწრებით განადგურდება.